გადაცემაში ჩართვისთვის კიდევ ერთხელ მოგესალმებით. პროცესი, ასე კი ეს უზენაესი სამხედრო კანდიდატურის შეჭრა დაიწყო გასული ოქტომბერ-ნოემბერში. ფაქტობრივად დასკვნით ეტაპზე გადავიდა ამ კონკურსი იუსტიციის უმაღლესი საბჭო უზენაესი სასამართლოს დაკომპლექტების თვალსაზრისით, ვინაიდან უზენაესი სასამართლოში 14 მოსამართლე ისედაც უკვე უადოა და საერთო ჯამში უნდა იყოს 28 მოსამართლე უზენაესი სასამართლოში. თუ ამ 9 მოსამართლეს არჩევს პარლამენტი, რომელიც უკვე წარედგინე და კიდევ ორ ადამიანს, რომელიც მოგვიანებით ალბათ წარედგინება საქართველოს პარლამენტს, გაჩნდება მხოლოდ ერთეული ადგილები უზენაესი სასამართლოში ვაკანტური მოსამართლის თანამდებობისა. Да, მომავალში, აი დაახლოებით 10 წლების განმავლობაში კი შეუძლებელი იქნება, რომ სასამართლო სისტემა უზენაესი სასამართლოს გულისხმობ განახლდეს მნიშვნელოვნად, რადგან ზოგიერთი მაგალითად 2050-50 წლის თითქოს არის დანიშნული. რაც ახლა მიმდინარეობს, სამეტაპიანი იყო ეს პროცესი, ანუ სამი სხვადასხვა კონკურსი გამოცხადდა და იმიტომ პირველი 9 ვაკანსიაზე და პარლამენტს წარედგინა, მეორე ვაკანსია მეორე კონკურსი ერთ ვაკანსიაზე და ახლა ეს მიმდინარეობს ამის გასაუბრება და მესამე კიდევ ერთ ვაკანსიაზე. წარმოგიდგენთ, აი დაახლოებით 8-9 თვე ეს კონკურსი მიმდინარეობს და მოკლედ აუცილებელია და საკმაოდ არასერიოზული დამოკიდებულება აქვს საბჭოს ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესის მიმართ. მხოლოდ ასე ვთქვათ, გამსისებ ნაბიჯებს, რომელიც პოლიტიკურად ხელისუფლებას კონკრეტულ დროში არ მისაღები ხელისუფლებისთვის და თვითონ აწყობს კლას. ამიტომაც გაიჭიმა ეს დროში, იქ მიშელის დოკუმენტი სანამ შემუშავდებოდა, კიდევ უფრო მეტად გაჩერებული იყო საბჭო, რამაცნაირად ეს ყველაფერი თვითონ ძალიან ემთხვევა პოლიტიკური პროცესები და საბჭო საქმიანობა. ამიტომ ეს პროცესი არის პოლიტიზებული, იმიტომ რომ აუცილებლად დაუჭერს ხარს ქართულებთან იმ ხალხს, რომელსაც პლანი წარადგენს და პირიქით მერე როცა საჭირო იქნება პლანი უსრულებს დავალებს ხელისუფლებას. საქართველოსი თქვენ დიახ, თქვენ წლებია უკვე საუბრობთ სასამართლო სისტემაში არსებული პრობლემების შესახებ, ნეპოტიზმის თუ კლანის მართველობის სხვადასხვა შემთხვევების შესახებ. თქვენი დაკვირვებით და შეფასებით, რა სახის რევიზია საჭირო მოსამართლეების არჩევის და დამტკიცების წესთან მიმართებით? თქვენი შეფასებით ასევე საინტერესოა, რომელი ნაწილია ყველაზე პრობლემური და რა კუთხით უნდა შეიცვალოს ის? დიახ, რეგში მაინც მინდა საკუთრო, რომ რა თქმა უნდა საქართველოში არიან გამოცდილი საკმაოდ კვალიფიციური ფირსეული მოსამართლეები, მაგრამ დიდი ნაწილი, რომელიც დაინიშნა წლების განმავლობაში მოსამართლის თანამდებობაზე უვადოდ, ვერ აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს, რომლებიც ამ თანამდებობაზე არიან დანიშნულები. მათი დიდი ნაწილი, რომ სასამართლოში მოსამართლის ასე ვთქვათ თანამდებობაზე შეირჩევა ადამიანი, რომელიც აკვაყოფილებს კეთილსინდისიერების და პარტიზანების კრიტერიუმს. კეთილსინდისიერების კრიტერიუმი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მუდმივად საუბრობ ხოლმე ამაზე და კარგია, რომ ეს კანონში წერია და კარგია, რომ ეს ჩაიწერა სამდროზე, რადგან ამ ნიშნით შერჩეული მოსამართლე თუ კი ამას ნამდვილად აკვაყოფილებს და მართლაც მოწმდება, აი ეს რამდენად არის კანდიდატი დაუშვებელი და ასე შემდეგ, თუ ამ ნიშნით შერჩევა მოსამართლე, მაშინ ჩვენ გვექნება შანსი, რომ ყავდეს ძალიან ღირსეული სასამართლო სისტემა და მოსამართლეები ამ ქვეყანაში. მაგრამ ესაც არ ხდება. წლების მერე აუცილებლად ვფიქრობ, რომ დადგება საკითხი, რომ მოხდება მათი გადარჩევა. გადარჩევა იმიტომ, რომ პლანი ნიშნავდა მათ თანამდებობაზე, პლანი, რომელიც არაფერს არ ამოწმებდა ფორმალური სახით გადიოდა მახსოვს, ესეთი სტატემიანი ყოფილა და კეთილსინდისიერი და კვალიფიცირებული, პლანი არასდროს არ ამოწმებდა, მხოლოდ ფორმალურად უთქებოდა ამ საკითხს და ხშირად ესეც კი იყო პრობლემური. ამიტომ წლების მერე მე დარწმუნებული ვარ, დღეს თუ არა ხვალ თუ არა ზე, აუცილებლად დადგება ეს დრო, რაღაცა დროის შემდეგ, როდესაც ხალხი ის წესი რამდენად დაკმაყოფილებენ იმ კრიტერიუმებს, რისთვისაც ისინი გახდნენ მოსამართლეები. ამის გარეშე მაშინ რა გამოდის, რომ ნუ ჩინჩალაძე, რომელიც 2040 წლამდე თუ უფრო მეტიც დანიშნული თანამდებობაზე დაასრულებს, ეს უნდა ვითვლოთ ჩვეულებრივად, რაღაც არ არის ეს მისაღები. ჩვენ ქვეყანას ძალიან ცუდად წარდგება ეს საომავლოდ და ძალიან ასე ვთქვათ განვითარების კუთხეზე ცუდი იქნება. რაც თუ გადის თანაც უფრო მეტად აქვს მოთხოვნა საზოგადოების იმაზე, რომ სასამართლო იყოს უკეთესი, თუნდაც ეკონომიკური თვალსაზრისით ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, რომ კომპეტენტურმა დამოკიდებულება სასამართლოს
მისდევით ასე შეგ გაკეთოთ ძალიან მნიშვნელოვანი როლი უფრო და უფრო რაც ხოლმე თარდება აქვს სამართლოს ამიტომ ჩინჩალაძე და მისი კლანი უფრო და უფრო ვერ პასუხობს და ვერ პასუხობს ამ ბაბუძოს დიახ ნასი თქვენ ასე ვთქვით რომ დიახ თქვენ საუბრობთ იმ ძირითად საკითხებზე ვთქვათ რაც ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც ვირჩევთ მოსამართლეებს რადგან სასამართლო სისტემის გამართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს როგორც სახელმწიფოსთვის თუმცა როდესაც რაღაც პროცესი არის ვთქვათ ხარვეზიანი რაღაც საკითხები არის ხარვეზიანი და ვთქვათ ვერ ხერხდება მისი შეცვლა მნიშვნელოვანია ვთქვათ ვისაუბროთ ჩვენ შეჩერებაზე ხო რადგანაც ბოლო პერიოდია საუბრობენ ხო აი ამ პროცესის შეჩერებაზე და უკვე დაპირებული სასამართლო სისტემის რეფორმის შესახებ რომელიც მნიშვნელოვან ცვლილებებს შეიტანს რადგანაც ასე თქვენ საუბრობდით არაერთხელ გისაუბრიათ ხო რატომ არ ხერხდება სწორედ ამ პროცესის შეჩერება როგორც ჩი და ასევე გარეაქტორების მხრიდან ვთქვათ ესე ვთქვათ გავრცელებული განცხადებების ფონზე რატომ ვერ თმობ შეიძლება ითქვას ესე ხელისუფლება აი ამ პროცესს რატომ არ ჩერდება და როგორც ვთქვით ის პუნქტი რომელზეც ჩვენ გვაქვს საუბარი ვთქვათ ამ შეჩერებაზე სხვანაირად მოხდა მისი ინტერპრეტირება ხო აი ამ საკითხთან დაკავშირებით ვთქვათ რატო ვერ ვიხილეთ ის ვითარება რომ უკვე შეჩერდეს პროცესი და შემდგომ უკვე განახლებული რეფორმირებული სისტემით მოხდეს მოსამართლეების არჩევა და შემდეგ დანიშნვა. დიახ, ეს იყო სწორედ ესე წერა ამ დოკუმენტში და ესე წერია დღემდეც რომ რომ უნდა მოხდეს სასამართლო სისტემის რეფორმა და წერია ისიც რომ უნდა შეჩერდეს უზნაეს სასამართლოს კანდიდატურების შერჩევა და მე ასე გავიგეს რომ რეფორმის შედეგად უნდა მოხდეს მე უკვე მოსამართლეების არჩევა. ამიტომაც ეწერა შეჩერება ხო. შეჩერება თუ მოხდებოდა ეს სამშენს იმას რომ ერთ დღეში ჩვენი სასამართლო სისტემა გახდებოდა უკეთესი და გაუქმდებოდა დამოუკიდებლობის მაღალ სტანდარტებს. არა ესეი არ არის, მაგრამ ამის ექნებოდა დროებითი ღონისძიების ეფექტი და მნიშვნელობა ვინაიდან. თუ იმიტომ დავიწყე ჩვენი საუბარი მოსამართლეების რაოდენობით უზენაეს სასამართლოში რომ თუ დაკომპლექტდება და იქ ერთი თუ ორი ადგილი დარჩება რეფორმა მისთვის სტარდება ეს კითხვა ჩდება და ლეგიტიმურია ეს კითხვა. ამ შეჭერებულო მე დაწებულიყო ფუნდამენტური რეფორმა, მაგრამ წარმოუდგენელია რომ დღეს ხელისუფლებამ შეძლოს და ფუნდამენტური რეფორმა განახორციელოს. მათ ამის სურვილი არ აქვს. პლუს ამას როგორ შეიძლება დამალებულები არიან ეს მეწოდება. იმით არის რომ რაღაც ახალი ფაქტობრივად ესე დაბავით წარმართული პროცესი რომელიც ეს თვეებია მდინარეს რომელიც პრობლემა იყო და დიდი ხნის წინ მოვიდა რომ შეჩერებულიყო აი რამდენიმე თვის წინ ხოდა ეს განცხადება მიუხედავად ამისა მათ ეს პროცესი მაინც მიყავთ ბოლომდე ალბათ ვალდებულები არიან ჩინჩალაძის წინაშე და არ არიან ვალდებულები ხალხის წინაშე ესე გამოდის სხვა ახსნა მე ახსნაბიჯებს უბრალოდ არაქვს ან გამოდის რომ თელი ქვეყანა მოატყუეს მაშინ რატო ჩაწერეს ამ დოკუმენტში რომ შეჩერებას აპირებდნენ ჩემსარი გაუგებარი რომ 19 აპრილს მოეწერა ხელი და მე რაღაცა დრო გავიდა და იწყეს საუბარი იმაზე რომ კანონში ცვლილებები უკვე განხორციელდა და შეჩერების საჭიროება აღარ არსებობს და კანონში ცვლილება განხორციელდა 1 აპრილს და ძალიან მარტივი ჩაუძლენების მიერ ადამიანს შეამოწმოს ორგანულ კანონში საერთო სამართლების შესახებ როდის შევიდა ბოლო ცვლილება და იქ წერია 1 აპრილს შევიდა ცვლილება და რომელიც ასად არ არის მინიშნება რომ უნდა პროცესი ნო პროცესი შეჩერდა ან რაღაცა და ასე შემდეგ. ამ ბატონაზე ერთის მხრივ ჩვენ ნახეთ შემდეგ ელჩების გამოხმაურება, ასევე ოპოზიციის განცხადებები პროცესის შეჩერებასთან დაკავშირებით და ასევე ვიხილეთ მოსამართლეების ერთიანი განცხადება, რომ არ უნდა ჩაერიონ თავისუფლებაში, სასამართლოს დამოუკიდებლობაში და ქვეყნის სუვერენიტეტში. თქვენ როგორ შეაფასებთ როგორც განცხადებას, ასევე განცხადებაში გაჟღერებულ ფრაზებს და ძირთა ჩინარს? განცხადებამ დაასასწორა, რომ სასამართლო სისტემა იმართება კლანის მიერ. სხვა შემთხვევაში უბრალოდ ახსნა ვერ ექნება აი ამ ტიპის განცხადებას, რომელსაც ინდივიდუალურად მოსამართლეები ხელსაც კი არ აწერენ, უბრალოდ გამოვიდა, ანუ მოსამართლეების რაოდენობა დაასახელა, ასე ვთქვათ, ერთ-ერთმა სპიკერმა და ამი დასრულდა. ანუ თვითონ ეგეწოდებული კლანი ამ ადამიანებს არც აფასებს, რომ ესე გამოდის რა, ესეთი შეთანხმება რჩება, რომ არც აფასებს იმ დონეზე, რომ მათი გარდასახელი მაინც მიეწერა ბოლოში. უბრალოდ რიცხვი დაასახელეს და მორჩა. სამასათ მოსამართლეზე როცა საუბრობენ ამ ადამიანებს სახელი და გვარი აქვს და მათ მოუწოდენ რომ პირდაპირ ეთქვათ მინაწერს ხელს. მაგრამ როგორც ჩანს, ახლა ეს პლანისთვისაც ასე ვთქვათ, მისაღები ფორმა ასეთი ტიპის ასე ვთქვათ ბრძოლები იმ განცხადებებთან დაკავშირებით, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები აკეთებენ ან სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების ორგანიზაციები, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სასამართლო სისტემა იყოს კრიტიკული. ამ განცხადებამ ეს დაადასტურა, რომ სასამართლო კრიტიკული არ არის, იზოლირებულია, სადღაც სხვაგან ის და იქიდან ასე ვთქვათ, თავისი
პერსპექტივიდან, მათი თანამდებობის ინტერესების პერსპექტივიდან აკვირდებიან მოვლენებს და აფასებენ ამ მოვლენებს. სხვა ინტერესი, მე რასაც უყურებ, სასამართლოს იმ შემადგენლობას, რომელმაც ხელი მოაწერა ამ განცხადებას, მე ასეთ შთავაზებას რჩება, რომ მათ არა, რადგან წარმოუდგენელი ხა გამოვიდნენ ხელი მოაწერა ასეთი ტიპის უშინაო განცხადებას, რომელსაც არანაირი დაპირთვა არ გაჩნდა, გარდა იმისა, რომ რაღაცნაირად თითქოს საზოგადოებას დაანახო და ასეთი ფსევდო ერთიანობა მოსამართლეს. ნუ არავის არ აინტერესებს, ეს უნდა გაიგოთ მოსამართლეს. ჩვენ ხალხი ხო ამ შეუძლებელია მოსამართლეს აღვქავდეთ როგორც რაღაცა ერთიან ორგანოდ. ინდივიდუალური მოსამართლე არის გადაწყვეტილების მიხედვით ამათული საქმეზე, მithumades ხელმომწერი იქნება თუ არა ამათული დოკუმენტზე. მე მინდა მჯეროდეს და მინდა რომ ეს ასე იყოს რომ მოსამართლე თონიღებს გადაწყვეტილებას და არა მურუსიძის მითითებით და როცა გამოდიან და ერთიან განცხადებებს წერენ, ეს საერთოდ არის საინტერესო არავისთვის და საერთოდ არაფერს არ ნიშნავს. დიახ და ბოლო შეკითხვით გადმოვალთ თქვენთან, როგორც ვიცით, თქვენ უკვე ამოგეწურათ საქმიანობის ჯვარი და თუმცა ახალი თქვა არამოსამართლე წევრების დანიშნვის და შერჩევის პროცესი როგორც ვიცით ჭიანურდება, თქვა რატო ჭიანურდება, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი და რამდენიმე სიტყვით რა გითხრათ, თქვა აი ამ თქვენი განული პერიოდის შესახებ, რომ გითხრათ რა იყო ის ძირითადი წინააღმდეგობები, ყველაზე რთული წინააღმდეგობები, რომელიც შეშთაც მოგიხდათ თქვენ გამკოვება და სამომავლოდ როგორ ფიქრობთ რა ტიპის განული თარება ექნება და მოიყოს ჩვენ სასამართლო სისტემას. ანუ ევროპში დიახ, პარლამენტს არ აღრჩევი აქამდე, მე არ ვიცი ხო ამას რა ახსნავს. ის რაც მომისმინეთ, ზოგადი გამოტებები იყო და შეუსაბამო კანონთან და საქართველოს კონსტიტუციასთან, არ ვიცი ხო სამომავლოდ როგორ შეცვლის ნაბიჯებს თუ არა საქართველოს პარლამენტი და გადაწყვეტილებას მიიღებს, ჩვენთვის ეს უცნობია. რაც შეეხება მე, თქვა პროცენტად ამოიწურა 21 ივნის. ეს იყო ძალიან რთული პერიოდი, მეორე რამ და ძალიან დიდი ნაწილი ამ ყოველთვის არჩანდა გარედან, ანუ ის რა ემოციებს რა ასე ვთქვა, დაბლობას რა ეს უკავშირდებოდა ეს ყოველფერი, ეს გარედან კიდე არჩას რა თქმა უნდა ყოველფერი. ფაქტობრივად ესე გამოვიდა, რომ ჩემს გვერდით ადამიანებს თქვენი 4 წელი მხოლოდ და მხოლოდ ისაკეთა, რომ კლანისთვის დაეჭირა ხარი. მათი პოლიტიკის მთავარი კონცეფცია, ამ ადამიანის მთავარი კონცეფცია სწორედ ეს იყო, რომ საბოლოო ჯამში თვითონ მიიღო სარგებელი და სარგებელი მიიღო ის, რომ უბრალოდ 4 წელს თავზე დაინიშნა მისი შვილი. ანუ მე ვარ ერთის ხრა, ასე ვთქვათ, მაგალითი იმის, რომ თუ სისტემას უპირისპირდები, რა შედეგებს იღებ? მე დღეს ვარ სახში, ვაფუძნებ ახალ ორგანიზაციას და გეგმავს სამოქალაქო საზოგადოებაში აქტიურ მუშაობას და სისტემები და რა თქმა უნდა წამოვედი და ხედავთ მეორე ადამიანს აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებულ, ასე ვთქვათ, პოზიციაზე ყოფს, რომელსაც დაუნიშნეს შვილი ერთგულების ნიშნად და მადლობის ნიშნად. ანუ სისტემა ამით მესიჯებს აგზავნებს საზოგადოებაში, რომ და ყველასთან, მათ შორის მოსამართლე კორპუსთან ასეთია ეს სისტემა, ასე მოწყობილი, რომ ვით ჩვენთან არის, ისინი მიიღებენ სარგებელს და ეს სარგებელი არის ძალიან ხანგრძლივი თანამდებობა 65 წელს ასაკის მიღწევამდე სასამართლო სისტემაში. მე წარმოვედი და მე ახლა აბსოლუტურად ნულიდან, ცარიელი ფურცლიდან, ნახა ცარიელი ფურცლიდან, აი ფიზიკურადაც ეს ნამდვილად ასე არის, როცა წესდებაზე დაიწყო ორგანიზაციის მუშაობა. ასე გამოიყურება ეს დასაწყისი ეტაპი ჩემთვის. ვიწყებ მუშაობას. ესეა, კლანური მართლობა არის რთული, მასშტაბზეა არის ძალიან რთული პროცესი და სამუდამოდ ცდილდება ეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ კი ოდესმე სადმე ხელი მიუწვდება და სადმე ექნება შესაძლებლობა, რომ მე გზა გადამიღო, ისინი ყოველთვის გააკეთებენ ამას. იმიტომ ეს არის ძალიან დიდი ბოროტი ძალა და მე არ ვსაგრძნობ, რომ ამ ადამიანებთან გქონდეთ აი ესეთი ტიპის დაპირისპირება, იმიტომ რომ ძალიან რთულია სამომავლო საქმიანობაში ყოველ შემთხვევაში, რაც მე ხელი შემეშალა ამაზე დეტალებზე აღარ მინდა საუბარი, მაგრამ საკმაოდ დაძაბული პერიოდი იყო, გავიარე, ფიქრობ, რომ მაინც საინტერესო იყო ჩემთვის, რომ დღეს მე ძალიან დიდი რესურსით, ანუ ინფორმაციით, გამოცდილებით, ძალიან ასე ვთქვათ, კარგად ვიცი რა ხდება დღეს სამართლის სისტემაში, უფრო კარგად ვიცი რა ის ფოდი 4 წელს და ამ ახალი რესურსები და ახალი ენერგიით ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმის გაკეთება შემიძლია სამოქალაქო საზოგადოებაში. ნახოთ ახლა მომავალი რას ფიქრობთ და როგორ განვითარდება, მაგრამ დიდი შემართებით პარამეტრად. წარმატებებს გესურვებთ ხალოტონაზე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და თემაზე საუბრისთვის.